Ძირფასო ტელემაყურებლებო, მიესალმოთ ჩვენი გადაცემის სტუმარი, ქალბატონი ინგა გრიგოლია. გამარჯობა ბავშვებო. გეშინოდეთ ჩემი ოცნებების ხალხო. გეშინოდეთ ჩემი ოცნებების, ჩემი. რატო უნდა გეშინოდეთ, ამას მერე განვმარტავ. როგორ ხართ? მიყვარხართ, მიხარიხართ, რო გხედავთ? ხო, ინგა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩემს გადაცემაში. ხო, პატივია, რომ დავხვდი პირველ გადაცემაში. ჯეს გადაცემაში სტუმრად, იმიტომ რომ ხა ცოტა იცი რა, დიდხნიან პაუზა მქონდა და აი ნერვულო? რა თქმა უნდა, ნერვულო, მაგრამ აი ხო გახსნა უნდა და ხო ხდები, აი წამყვანი პროფესიონალი კი ვარ. მიხდი მაგაში კი არ, მაგრამ უნდა გაიხსნას წამყვანი. ამიტომ ვერ დავიჯერებ, რომ შენ გახსნა გინდა. აი ერთ რაღაცას ვიტყვი რა. გონია რომ აი ამ სამყაროში ყველაზე მაგარი გახსნილი ტიპი ხარ რა. მე? კი, აი მე გეჩთაბეჭდილებას მიიტოვებ და სულ მგონია რომ უბრალოდ თავმდაბლობ რაღაც გახსნა მინდა და ეს. ხო, ბაიცო, იცი არა, ეს შემთხვევა ხო იცი ხშირად არ ხდება ჩემ ცხოვრებაში რომ ტელევიზიას. რა? ვიცი ხოლმე და ამიტომ ცოტა ნერვიულია. ანუ დიდი გამოცდილება მაქვს მე მოგიყვება. ძალკე დაგარიგეთ მაგ დროს რა როგორ ხდება და როგორ არ უნდა ინერვიულო. ერთი ვიცი რა ზუსტად რომ შენ ხარ ჩემი სიყვარული. სატელევიზიო სიყვარული. აი სატელევიზიო შეყვარებული ხარ ჩემი რა. იმიტომ რომ რო გავიგე პირველად რომ ვანოს შოუ შეიძლება არ გავიდეს ეთერში, დამეთანხმება ყველა. აი ესე დავდიოდი ტელევიზიაში ოთახ-ოთახ და ვამბობდი რომ ხახო ეპოქა დამთავრდა თქო, იმიტომ რომ ნუ ეპოქა დამთავრდა თქო რა და მართლა ეგრე იქნებოდა. შოკში ვიყავი, იმიტომ რომ ყოველი პარასკევი იყო ჩემთვის პაემანზე რომ იხარ საგანგებოდ რომ გამოიპრანჭები რაღაც სამკაულებს. აი ეს ხო მოწესრიგებული ტელევიზორთან რა დაждები შენ შეყვარებული რა უნდა იყოს. მე ჩავარდი სრულ დეპრესიაში, გულწრფელად გეუბნები ამას და აი ჩემი სატელევიზიო სიყვარული ხარ, შენმა ცოლმა არ ეჭვენოს, ძალიან ბებერი ვარ მაგისთვის, მაგრამ ნუ მიყვარხა რა ვქნო. ყველა დამეთანხმება, ყველა ჩემი თანამშრომელი ვამბობდი რომ ესეთი სერიოზული პოლიტიკური პროცესი, უკაცრავად პროექტი, საერთოდ ქართულ ტელესივრცეში არ არსებს, სად წავიდა ვანო? ანუ შენ გინდა თქვა რომ ჩემს გადაცემაში მეტი პოლიტიკაა? ვის ბოსტანში ისრი ეხა? მე არავის ბოსტანში არ ვქენ, რისი თქმა გინდა? ჩემს გადაცემაში რომ არის ბევრი პოლიტიკა, ეგ არის სწორედ კარგი. იმიტომ გითხარი, ეგეთი პოლიტიკური პროექტი ამ ქვეყანაში არ დადებულა. ნუ ეხა იყო ეგ რაღაცა გამოხმაურებები რომ თითქოს რაღაცა ფულზე გავიყიდე, ხო იყო ეგ? ჯერ ერთი ამიტომ თქვი რომ შემოვედი რომ გეშინოდეთ ჩემი ოცნებების, თქო. დედას გეფიცები ძალიან მაგრა რაც გულით მომდომებია. ცხოვრებაში ადრე თუ გია ყველაფერი ამისრულდა. ხო და მართლა რაღაც უკვე მეცმეშია, ხო იცი? რაღაცა ძალიან სერიოზულად თუ კი წავიოცნებებ და მთელი გული და სული და ჩართული ვარ და მინდა და აი ვოცნებობ, მართლა მიცხადდება და შენი თემა ხო გეუბნებოდი, რომ აი ერთ მშვენიერ დღეს, მაგრამ ამას რა გაგრძელება მოყვა? Facebook-ზე როცა გახდა საჯარო ინფორმაცია რომ TV პირველზე გადმოდიოდი, ვიღაცებს მე მლანძღავდნენ. პირველი ხო ყველა მე უნდა მეტაკოს და ყველგან ვარ დამნაშავე მე რა. და იქ წერდა რომ ინგა გრიგოლია გადაიბირა, გადაიყვანა, ბიძინას დაკვეთითო. ნუ აი ამაში შემარჩია. ბიძინა მაქეთ გამომაგდო, სადაც მუშაობდი იქიდან იმედზე და აი მე ბიძინასთან რაღაცა ბიძინა მე ხო აი ჩამიწყე რა ეს ჩემიდა და მერე მე გადმოგიყვანე თურმე შენ ბიძინას დავალები და კარგით ხო რით ვერ დაიღალეთ. ხო და არა, მაგრამ როგორ ამისრულდა ჩემი ოცნება? რა გინდა მე რა ვიღა? ისე რა გინდა და რას მოდიოდი? მართლა მაინტერესებს რა თვალსაზრისით ვამბობ, იცი რა? აი იმ ხალხის გასაგონათ ვამბობ რა, აი ფულით რაღაცა, ფულის თემა და
მართლა სამსახური არ მქონდა ინგა ხო ეგრე მოხდი ისე მე წევე პირველში ხალხო გულწრფელად გეუნები აი წლების წინ აღარ მახსოვს ამდენი წლის წინ იყო ესე ხო დავრჩი რა და სამსახური არ მქონდა ნუ არ ვიცი როგორ უნდა ვიცხოვრო და დავიწყე მუშაობა მაშინ ამ ტელევიზიას ტევე პირველიც არ ერქვა მე მგონი ტევესი რაღაც სპორტული არხი ამ ბატონს ვიცნობდი და ვიცოდი რომ რაღაც არხი ქონდა და მე თქვი მიმიღე და მაგრა დაიბნა იმიტომ რომ აი რა უნდა გააკეთო ხო ეხა და მივედი და აი ტელევიზიით პატარა ოფისი იყო ერთმანეთს ვესხედით ყველანი რა ოთახებში თავზე მეორე ვახოსანაი მუშაობდა სპორტული გადაცემა მიყავდა ვახოსანაიას მიყავდა სპორტული გადაცემა ჟიჟიც იყო უკვე მაგ დროს მოკლედ საგიჟეთი სრული და ეს საწყალი წერეთლები გავჭხირეთ სუდანაშაულის გრძნობა მაქვს ხო იცი ახალხისრება ხალხი სპორტული არხი ქონდა რაღაცას თავისთვის რაღაცას ერთობიან და ეხლა ისე დღეში ჩავაგდეთ რომ ამე აბა მე ეხლა უნდა დავიწყო პოლიტიკა და მე მოკლედ შევაცვლევინე ტოპიდან. შარში გახვი. სულ მგონია რომ შარში გახვი. რაც წერეთლებს ჭირთ, აი ჩვენი ბრალია და აი როგორი დამნაშავეთ რო გძლობ, ხო ძარო იძაბება ხოლმე სიტუაცია და აი ძალიან რაღაცა უკვე რო ხელისუფლება და აა და ამბავი რო არის, სულ ეს მიმალეთ ხოლმე ნტორო ისა. ხალხს ქონდა თავისი სპორტული ტელევიზია. გამოვარდით ჩვენ და აი რაღაცა რეაქცია და იქ რაღაცა აქეთ იქ და სპორტიდან ისე აღმოჩნდა ფეხბურთებს უყურებდი ხო? ფეხბურთებს უყურებდი ერთხელ სანაიას გადაცემაში წვიყავი მე მგონი რაღაც ფეხბურთი მოკლე. ხო და ცხოვრობ ამ დანაშაულის გრძნობით. კი, არა უშო. ჯორი გავიგე თურმე ინგა გრიგოლიას ქონია 600 ლარი ხელფასი. და ამაზე მთელი თანამშრომლები დაგრუზულები დადიანო რომ რაში იმსახურებსო 600 ლარს ჩვენზე მეტი ხელფასი დატო აქვს. ეს იმად გასაგონათ ვინ ჩემზე ამბობს რომ ფულზე გაიყიდაო. ანუ ნერვიულო. ანუ მოხდა. არა, არ მოხდა. აი რეაქციებმა რაღაც იმოქმედა შენზე. ჩემზე მართლა მაინტერესებს. არის რაღაცა პირველი რაღაც ტალღა რო დაგეჯახება უფრო მარა. ნუ მე რეატარი. არა, იცი რა, რაღაც ისე გამოვიდა, გეგონება იმის სამთავრობო არხზე გადმოვიდა და აი ნუ რაღაც არ იმედი, პოსტივი, რაღაცა ეგეთ არხზე გადავიდა გეგონება ეს ვანოს შოუ. უკაცრავად ცოტა მეწყინა რა, იმიტომ რომ ეგრე არ არის ძალიან დიდი ბოდიში. ტევ პირველზე გადმოვიდა ვანო და რა. რა, ჩვენ რა, ვინ ვართ? სად ვართ? უკაცრავად. ეს იცი როგორ ნაცხენი ვიყავი? ისეთი ამბავი აქვს, რომ საწავი და გასაგებია რაღაც სხვაგარო ყოფილიყო კიდე ხო, მაგრამ რას უკაცრავად? ჩვენ გვაქვს ჩვენი წენები და ემოციები, ეგრე არ არის. მე უბრალოდ ეხლა მე ახალი ვარ ტელევიზიაში, ხო? ეხლა ცოტა მორგება ხო რაღაცა რაღაცები არ ვიცი რა გავდი გამოვდივარ ხო ხდები გავი არა გავი გავივლი გამოვივლი გასავლელი მანძილია მაგრამ რა არ ვიცი აი აი შეთან მაგ შეკითხა მეგობარი ხარ ჩემი და რა არ ვიცი ამ ტელევიზიაში აი რა იქნება აი ჩემთვის სიურპრიზი ამ ტელევიზიაში შენთვის ბევრი სიურპრიზი იქნება ისეთი როგორც კი წარმოიდგენ მაგრამ ყველაზე დიდი სიურპრიზი შენთვის იქნება დარწმუნებული ვარ რომ არიცი ამ ტელევიზიის დამფუძნებელი ბატო წერტელი არის ჭორვილელი სო მაკედან არის ჭორვილელია დედას გეფცები ბიძინა ივანიშვილის მეზობლები არის მართლა კი, კი, ჭორვილიდანაა და მე ვეუბნები ხოლმე რაღაც რომ გავიმტკავე. რა დაიბადეთ ასეთები ამ ჭორვილაში? ეს ვინ არის? ეს რა ხალხია? კიდე სხვებიც ხო არიან, ჭორ მიშა მაჭავარიანი, ვანო მაჭავაეგენი. ხო, მაგრამ ნუ ეს ვატო რომ ჭორვი იცოდი? არა, არ ვიცოდი და საიდან ვიცი. გიფასო ტელემაყურებლო. ეს ისეთი სიურპრიზები. გიფასო ტელემაყურებლო, ეს გახდა ჩემი ბოლო ეთერი. მე მივდივარ. აუ, ვერ გადავიდან, გამორიცხულია. მოიცა კაცო, თუ რამე წასასვლელი იქნება, მე ერთად წავიდეთ. მე ყოფა უშენოდ რაც გავატარე ის პერიოდი. ვიცი ჩვენი გამაგრებელი სასწრაფო. შემოვნებთ, გამომაცალე მთელი ენერგია. ხო, რაღაცა ის. კოფეინი არის ამაში. კი. მაშინ დავლებ. იცი რა უნდა კითხო? ანუ ეს აი ოცნების მოყვანის პრობლემა ისევ გიდგას, ხო? აუ, ოცნების მოყვანის პრობლემა მიდგას კი არა, საერთოდ აღარ მჯერა, რომ ოდესმე ეგ პრობლემა შეიძლება მოგვარდეს, ოღონდ აი ვინმეს რომ ვეწამებინე წლების წინ
აი ვინმეს რომ ვეწამებინე, ვერ დავი, ვერ წარმოვიდგენდი, ჩემს ტვინში ვერ დაუშვებდი, რომ ვიღაცები იქ ხო ამხანაგებიც მყავს კაცო, ხო ეხა ეგრე სადაა, რომ ეს ტიპები შეიძლება ოდესმე ხელისუფლებაში მოსულიყვნენ და ჩემთან ეთერში არ მოსულიყვნენ. Ну, აი ეს ისეთი წარმოუდგენი რა, ანუ როგორ ჩანს პოლიტიკაში? პოლიტიკაში აღარ მოსულა რა მეგობრობა. ერთმა იცი რა მითხა, სახელს და გვარს არ დავასახელებ, ალბათ ნახავს, 5 ივლისია. 5 ივლისი მომხდარია და ძამძიმი ამბებია რა ქვეყანაში ჩვენს თავს და შენ ესე ფიქრობთ, ხო? ერთ-ერთი პოლიტიკური ლიდერის განცხადება იყო რა ჩვენზე. შენ ესე ფიქრობ მეთქი, აი ძალიან უხეშა და იმან მომწერა, რომ ინგა რა ვქნა, მე ხომ გუნდის წევრი ვარო. დღემდე მახსოვს. თავისი აზრი. დღემდე მახსოვს შენი ეგ სიტყვები. თავისი აზრი არ გააჩნია. და ძალიან გული მწყდება რა. ანუ გუნდი, აი გუნდის წევრი ვარო რა. და მე რა რო გუნდის წევრი ხარ, მეც ვარ გუნდის წევრი, მაგრამ რაღაცეები როცა არ მომწონებია, Facebook-ზეც დამიწერია და ღიადაც მითქვამს. შეიძლება ხე მე ვიცი რომ შემიშა სანაც მეგობრები მაგრამ აქტიურად აკრიტიკებდი სულ. მიშა კაცო ვანო, მე ვარ 51 წლის და ანუ მთელი ცხოვრება მუშაობ ლამი ჟურნალისტად და ესენი გაიზარდნენ მიშა ზემაკე ხალაპარაკი და ვიღაც მისი დროის პოლიტიკოსებზე გაიზარდნენ როგორც პოლიტიკოსები და ჩვენ გავიზარდეთ როგორც ჟურნალისტები და ჩვენ ერთმანეთს ვიცნობდით გადასარევად ამხანაგები ვიყავით და მე აი გესმის მაგას გეუბნები და მე უცებ ხელისუფლებაში მოდიხარ და იცნობ მიშამ გავომიგზავნა სამი წერილი თავიდან ხო ციხეში რომ მოხდა აი იმ პერიოდში რა არ მომიყოლია სხვა ჩვენს არსად პირველ წერში აი რა ეწერა რა შეიძლება რა შეიძლება მოეწერა სააკაშვის ჩეპტის ციხი და იცი რამდენი ვიცინე მოკლე წერილი იყო ინგა გამარჯობა აზე ხარ ადღეში ვარ ოზი ვარ და შენ გადაცემ უხორე მოდი რა დღეში ჩამაგდო ცხოვრებამ რომ შენ გადაცემეს უხორებო და იცი როგორ ვიცინოდი ხარხარებდი აი თვალებში ჩავხედავ და ვეტყვინების მიერს ყველას დაგიდგება დრო ისევე როგორც აქამდე უამრავს და უდგა დრო როცა ჩემ ტელეფონისადმა როცა ჩემს ტელეფონზე შემოვა თქვენი მესიჯი ინგა საქმე მაქვს ესე იწყება ესე დაიწყება ესე იწყება ესე ნაწილობრივ ზოგ ხო აი კოცებიდან წასულების მესიჯები ეგრე იწყება კოცებიდან წასულების მესიჯები როგორ ხარ ესე როგორ წეს ანუ ოპოზიციაში რომ გადადიან ხოლმე და მე რომ მომთხოვენ ეთერს ეგ გამორიცხულია თუ რამე მასწავლა ჩემმა ცხოვრებამ ამდენი წელია ეთერში ვმუშაობ ესე ხდება რა ტიპები არ გაღიარებენ იგნორს გიკეთებენ რაღაცა შეურაცხყო ის და მე ცხოვრებაში აუცილებლად ვუდგება დრო ანუ აუცილებლად როცა აქეთ ანუ შეგეხმიანებია რომ მათ უნდათ ეთერი და იცი რამდენი სასაც უკმაყოფილო სტუმრები გყავს ხო ეხა ბოლო იყოს ბოლოს იყო თამარა ჩერგოლეიშვილი რომელიც შემოვიდა სტუდიაში და ეს ვიდეო თუ გაქვს რომ შეიძლება რომ გაუშვათ პარტია ჩემი აზრით და გამოიჩქრება მრავალი ისეთი მოსაზრება რომელიც შესაძლოა არის განსხვავებული ერთი მეორისგან ეხა ფიქრობთ რომ პირდაპირ ეთერში საქმეები უნდა არა იმიტომ რომ 50 წუთია ვიცი და ეგ მამოვწუროთ მე უკაცრავად როგორც წავა გადაცემა იმის მიხედვით წავა და მე შეიძლება მე უბრალოდ წასვლა მინდოდა უკვე წამძანდება ძალიან დიდი ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ადამიანებმა იმით დავიწყოთ რომ ერთმანეთის დროს პატივი ვცეთ აჰ მადლობა ძალიან მადლობა დარიგებისთვის ძალიან დიდი მადლობა ეს იყო თამარ ჩერგოლეიშვილის რეაქცია აუ სინამდვილეში გულწრფელად გეტყვი მაგრამ იყვარს თამარა როგორც რესპონდენტი არის წინვალე მე მგონი მან დარაფერშული ვიყავი მგონი ნუგზარი კლაური იყო მისთვის როგორც ხარს რომ წითელს აუფრიალებ ხო იცი რომ ნუგზარი იდგა რაღაც ლაპარაკობ და ესე უყურებდა და აი რაღაც მომთვალებითაც მიუხდი რომ იყურებოდა რომ შემოვა მეთქი ეხა შემოვა და შემოვა და აი საწყენია ნუ ეხა მეტი რა უნდა ვთქვა საწყენია რომ რაღაც ესეთი გაუგებრობა მოხდა იმიტომ რომ მართლა ჩემთვის ძალიან კარგი რესპონდენტი იყო ყოველთვის და იმედია იქნება მომავალ მე ესეთი შეკითხვა მაქვს ინგა მაგალითად ცხოვრებაში უდიდესი შეცდომა თუ დაგიშვია ვაიმე ძალიან ბევრი შეცდომა დამიშვია მაგრამ გააზრებულად სიკვდილის წინაც რომ მკითხო რომ ყველაზე დიდი შეცდომა რა დაგიშვია
ჩემი პოლიტიკაში ყოფნა. Ну აი ხანდახან პოლიტიკაში რომ მოხვედი. ჩემ თავს ვეკითხები ხოლმე ქალო ნორმალურად. აი მან დიცი რა დამემართა? ხო. საქართველოსში არ ვიყავი რა რაღაც პერიოდი და Facebook-ით ახქმული საქართველო. ხო, საერთოდ სხვა რამეა და აი და ხო, სხვა ქვეყნიდან და უცებ მივიღე გადაწყვეტილება და ეს ტანჯვა ჩემთვის ეს იყო ტანჯვა. ჯერ ესეთი მე საერთოდ ძალიან მიჭირს ეს კოლექტიური, პარტიული, რაღაცა დირექტივი, რაღაცებს რო უნდა დაემორჩილო ერთ დღეს. აი მაგალითად რა სისულელეს გეტყვი, ანუ პოლიტიკურ და რაღაცა ამბავს კი არა, სისულელეს წავედი ნანუკა ჟორჟოლიანის გადაღება იყო ეგვიპტეში და მაგარი ხალისიანი გადაღება იყო რა ზაქლემებზე ვზივართ, ვერთობით ბასეინში, უფრო პარტიის წევრი ვარ, ამდროს პოლიტიკაში ვარ და მეგონი საკ დეპუტატი აკლემზე ვზივარ და ნუ მაშინ ბევრად გამხდარი ვიყავი და მაცვია ძალიან მოკლე კაბა და ჩამოვედი და რაღაცა პარტიაში არავინ არ მელაპარაკება და ანუ ვერც დავეწიე რა ტვინით რომ რაღაც და ბოლოს საქმეების ჩევა იყო რომ პოლიტიკოს ქალს არ შეიძლება რომ ეცოს მუხლს მუხლი და ხუთი თითის ქვევით უნდა გეცოს და არა ხუთი თითის ზევი და ნუ აკლემას უგადარია ხო ხო ხდები შემომხტარი აკლემზე და რაღაცა საგიჟეთი ეს ყველაზე დიდი შეცდა მეგონი დატოვე მე მანდატი და თუ რაღაცა დავტოვე კაცო ხვებივით კი არ გადამხტარ ვარ პარტიიდან პარტიაში ნუ რას უკაცრავად როცა მივიღე გადაწყვეტილება მანდატიც დავტოვე, ფრაქციის თავმჯდომარე ვიყავ შოთა შორის ეგრე. ხო, ანუ მთელი ეს ის სიკეთეები, რაც ახლდა ჩემს მდგომარეობას დავტოვე, წავედი და დავჯექი სახლში. ხო, ნუ ხო, იმიტომ რომ ჩემთვის გამორიცხული იყო, სხვა ჩვენს მქონდა შემოთავაზებები მაშინ და ვისგანაც მქონდა მას აუხსენი, რომ ყველა ტიპს ტიპის მიმართ მაგ ხომე, აი ვერ მიიღება დღეს უერთ პარტიაში არის და ხო მეორე და რა იდიოტიზმი უნდა იყოს თქო ეხლა მე მეთქე ავდგე და გადმოვიდა მოკლედ ყველაზე დიდი შეცდომა ჩემი იყო ეს პოლიტიკა რომელმაც ამიგზელა აკლემზე ჯდომა ნუ წარმოგიდგენია ანუ ესე იგი ანუ არის მე მქონდა ანუ და შეცდომის დაშვებამდე მქონდა არ დამიშვია შეცდომა მიხდი ანუ ა მქონდა ანუ შეიძლებოდა რომ დამეშვა ეს მომიყენე შემოთავაზება მქონდა პოლიტიკაზე კარგი ვანო ეს რა ექსკლუზივები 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 მოიცა ერთი წუთი და უარი თქვი აი ტყვიანე ჭკვიანი თავი იგავ, დიდი თავი, იმიტომ გაკრო ჭკვიანი თავი იგავ. აი მე აბა მოუხდი 3 თუ 4 თვე. მიხდით ხო რისთვის მაგ ეს დიდი თავი? რაში მჭირდება? რა ჭკვიანი ყო, მე რა ბრიყვი ვყოფილვარ და შენი დიდი თავით როგორ უწევ მიხდი რომ უარი არა სიგიჟე, სიგიჟეა სრული. იცი რა არის, ერთი ამ თემასაც მინდოდა შევხებოდე, ანუ ეს კრეფსები რომ გამოგყავდა შენებიც იყო იქ მე მგონი ხო ბევრი ჩემი იყო ბევრი ჩვენებას რომ ვაძლევდი რაც უნდა ხე მაგდოს რა იფიქრე გაფიცი აი უცებ შენი კრეფსები ქვეყნდება ჩემი მკივნეული თემაა ანუ მე ვარ როგორი ტიპი იცი ძალიან ფეთქებადი ტიპი ვარა რასაც არ ვფიქრობ შენზე რომ გავბრაზდე გეტყვი ხო და მე გავივლი და ორ წუთში უბრალოდ აღარ მემახსოვრება და მირეკავს ნოდარი რასაკვირველია რომ ჩემთან ამოდიო ნოდარი როცა გირეკავს ჩემთან ამოდიო იქ რაღაც სერიოზული ხდება ესე ყავა დავლიო და რაღაცა შენგენაცვალე ვიღლიცინოთ ეს მე თან ეთერში ვიყავ ეთერში და აქ მომწერა რომ გადაცემას რომ მორჩები ამოდი ჩემთან და აუ ვიფიქრები დედა მე და პატარა ვიყო აუ რაღაცა ხდება საშინელება ავედი და მითხარო კრეფსებიო რაღაც გავრცელდაო და შენი ლაპარაკიც არისო რომ ჩავხედე ნუ ოკეი რაც მაჩვენა ნოდარმა მაგრამ მე დავიწყე ნერვიულობა იმაზე რაც არ მაჩვენა იმიტომ რატო დავიწყე ხა ფეთქებადი ვარ თქო რა უცებ დავიწყე ხა ტვინში იმისში რა დღეში გვაცხოვრები ხო ტვინში უცებ დავიწყე იმისში რომ ვიზე რა მაქვს ნათქვამი და მათ შორის ნოდარზე რა ეხლა ეგრე ხო არ არის და თან ეხლა ტიპი მიყვება რომ ანუ კრებს ანუ პირველი მანახა ხო აქ აი იცი რა მიმალა მაგაზე კი არ ვფიქრობდი აი ჩემზე რაღაც აი სურო კოშმარი რო ყოფილიყო აი არმა და ფიქრობ ღმერთო